სახელთა მამისათა და დისათა და სულსაწმინდისათა. ჩვენ ყოველთვის ეკლესია ყოველთვის იხსენებს ამ განსაკუთრებულ დღეებს უფლის მოსვლის ქვეყანაზე, რათა უფალმა ისევ ჩვენი ერთგულება და მართლით ხსოვნა მისი დიდებით მოსვლე ქვეყანაზე და მისი მოციქულთან ერთად ღვაწლისა, სასწაულებისა და შემდგომად ყოველი სიკეთისა. უსამართლო სამსჯავროს და ჯვარის ტვირთისა და ვნებისა გოლგოთაზე და სიკვდილისა ჩვენთვის მომავალი ბრწყინვალე აღდგომისა, მზეთა ამაღლებისა და სულწმინდის გარდამოსვლისა. უფალმა შესაბამისად იცის ყოველივე, აღასრულებს ჩვენთვის კარსათვის, რადგან ცოდი დაცემა რამოთხეში ადამიანის მოხდა და ადამიანის მოდგმა ცოდვის ქვეშ იმყოფება და ხსნისათვის თავის ქმნილებისა, მოთხატებისა მერე და მსგავსი თვისაქონე შექმნა ღმერთმა ამ ძვირფასი ქმნილების გამოხსნისათვის მოევლინა უფალი და ამიტომაც, როდესაც გოლგოთაზე სვლისას გარშემო ტიროდნენ, ისე მიაცილებდნენ გოლგოთაზე მას, უფალმა უთხრა: მე ნუ მტირითო, დაიტირეთ თავი თქვენი და შვილნი თქვენი დაიტირეთ. ანუ დავიტიროთ ჩვენი ცოდვები, რომლის გამო უფალი მოევლინა ქვეყანას ჩვენი ხსნისათვის და ეს ჯვარიც და გოლგოთაც, სიკვდილიც ჩვენი ხსნას ემსახურება, რათა უმანკო მსხვერპლის გამოისყიდოს ჩვენი ცოდვები. ამისთვის აღსრულა და უფალი და ჩვენ ვიხსენებთ ამ მძიმე დღეს, როდესაც ქმნილებამ ხელი აღმართა თავის შემოქმედზე, როდესაც ცოდვილებმა უცოდველზე აღმართეს ხელი, როდესაც ჩვენი ცოდვების გამო აღესრულა ყოველივე და ამისთვის უფალს მადლობდეთ, მადიდებდეთ, თაყვანს სცემდეთ მას და ვმსახურებდეთ, რათა მისი წყალობით, მისი მადლით, მისი სიყვარულით უფალმა გვიხსნას ჩვენ ჩვენი ცოდვებისაგან და ღირსი გახადოს მასთან სასუფეველში ყოფნისა, როგორც აბაზაყვა გონიერმა იმართა სიტყვით, რომ მომიხსენე სასუფეველში შენ, სადაც მიხვიდე ამ შენ სუფევაში. ხოლო უფალმა უთხრა, დღეს იქნები ჩემთან სამოთხეში. აი ამ დღისათვის, რომ ჩვენ უფალთან ერთად ვიყოთ, აღესრულა ყოველივე და ამისათვის ჩვენ დღეს ვდგებართ და ვიდგებით, ვართ ამ ქვეყანაზე, რათა წარვდგეთ სამსჯავროზე ქრისტეს წინაშე, როგორც თაყვანისმცემელნი მისნი, მადლიერნი და მისი მადლით ჩვენ პირად ცოდვებთან მებრძოლნი და რაც ჩვენ ვერ შევძელით, უფალმა შეგვიწყალოს და შეგვინდოს და გვაცხოვნოს ჩვენ. ამიტომ ჩვენთან არის ღმერთი. არც და.